როიცოდეთ ვინ მონაწილეობს, ხო? ბრიფინგში, აი და რო დავიწყოთ უკიდურესი ჩემგან მარცხენა მხრიდან, ბატონ დათო ატეიშვილი, ეკონომიკის დოქტორი, მწვანე ეკონომიკის სპეციალისტი, ბატონ ბექა ნაცვიშვილი, პოლიტოლოგი, პარლამენტის ყოფილი წევრი და მას კარგად იცნობთ. ხო და ეხლა სამართლიანი ენერგოპოლიტიკისთვის პლატფორმის ერთ-ერთი დამფუძნებელი, ქალბატონ ნაირ ელაშვილი, მწერალი, თარგმნელი, კავკასიური სახლის გამგეობის თავმჯდომარე და ლევა ლოსტიფანიძე, კავკასიური სახლის გამგეობის წევრი, პოლიტოლოგი. აი, ეს შემადგენლობაა დღეს ბრიფინგის. ხო, მოგესალმებით. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ იმ მიზნით, რომ მოუწოდოთ საზოგადოებას, რომ 23-ში, 23 მაისს, 2 საათზე, რესპუბლიკის მოედანზე, მოვიდეს აქციაზე, რომელიც ტარდება რიონის ხეობის მცველების მიერ და ეს არის პირდაპირობი თქვა ჩვენი ქვეყნისთვის აუცილებელი ყველა მოქალაქის ის მისვლა, პირველ რიგში იმიტომ, რომ თავი დავიცვათ რიონის ხეობის ჩაბეტონებისგან და მეორე, რომ შევინარჩუნოთ მოქალაქეობრივი ღირსება, მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა და შესაბამისად დავამტკიცოთ, რომ ჩვენ ვართ უპირველეს ყოვლისა ამ ქვეყნის მოქალაქეები და ჩვენ უნდა მივიღოთ ამ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით გადაწყვეტილება. აქედან გამომდინარე, ეს არის ერთ-ერთი გადამწყვეტი აქცია, რომელიც ესე იგი ჩატარდება ქვეყანაში და ამას არ არის მხოლოდ ეკოლოგიური განზომილება და გარემოს დაცვის განზომილება, არამედ ამას აქვს უპირველეს ყოვლისა წმინდა სამოქალაქო და პოლიტიკური განზომილება. გამომდინარე იქიდან, რომ ამ აქციით ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ დავანახებთ მთავრობას, რომ ყველა ის ადამიანი, ვინც იქ მივა, ჩვენ ვართ მოქალაქეები და არ დავუშვებთ მთავრობის აღვირაცხილ და არც კომპანია ინკას და არც ერთი, თქვა, საქართველოში მოღვაწე თუ გინდათ ბიზნეს სუბიექტის აღვირაცხილ ქმედებას და დავამტკიცებთ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ ვართ ამ ქვეყანაზე პასუხისგებელი ადამიანები და პასუხისგებელი მოქალაქეები. მოგესალმებით, მეც იგივეს გავიმეორებ, ჩვენი თავშეყრის მიზანი ნამდვილად ის არის, რომ საზოგადოებას მოუწოდოთ 23-ში დაგეგმილ აქციაზე მოვიდეს და მხარი დაუჭიროს რიონის ხეობის მცველებს. კავკასიური სახლი 90-იანი წლებიდან იბრძვის საქართველოს ბუნების გადარჩენისათვის, რომელსაც სულ მუდამ ემუქრება უზარმაზარი საფრთხე სწორედ ტექნოკრატიული კლანების მხრიდან. და აი ამიტომ ჩვენ ძალიან შინაგანად ვართ ჩართული ამ პროცესებში და არა მარტო მოქალაქეობრივად უჭერთ მხარს რიონის ხეობის დამცველებს, არამედ ჩვენი მსოფლმხედველობითაც და ჩვენი ღირებულებათა სისტემითაც. 6 თვეა ამ ადამიანებს და მეტი გონი არ ღირსებიათ ადამიანური ნორმალური ცხოვრება. დატოვეს ეს თავიანთი ცხოვრება, გადაუსვეს ხაზი და დაბანაკდნენ კარვებში და არიან მუდმივი რეპრესიების ქვეშ, ამ ფორმით თუ იმ ფორმით. შეურაცხყოფილები, ხელისუფლება, დაცვათ იმისა, რომ ოდნავ მაინც დაფიქრდეს, რაღაც შემხოდრე ნაბიჯები გადადგას. ნაცვლად ამისა, უკვე მათი სახელის გატეხვა მიდის, მათ წინააღმდეგ ამოქმედებულია უზარმაზარი სახელმწიფო მანქანა, ტელევიზიები, გაზეთები, ჟურნალისტები და ასე შემდეგ. ელემენტარული ადამიანური თანაგრძნობა არ აქვს სხვისიშვილის მიმართ, სხვისიშვილების მიმართ, რომლებიც სულ არ ფიქრობდნენ ასეთ ცხოვრებაზე. ეს ადამიანი ვარმონ გოლითიანი არის გალობი, არის თეოლოგი, სულიერი ცხოვრებით ცხოვრობდა ეს ადამიანი და ეხლა იძულებულია ასე იყოს და გარეთ გამოსული და იტანდეს ამდენ დარტყმას და ამდენ შეურაცხყოფასა და უსამართლობას. გარდა ამისა, გარდა ამ მორალური მხარდაჭერა, რომ უნდა აღმოვიჩინოთ ნამდვილად ამ ადამიანებს, გარდა ამისა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ესე მე ვთქვი ჩემს ვიდეო მიმართვაში ხელისუფლების მიმართ, რომ ისინი მხოლოდ რიონის ხეობას არიცავენ და პრობლემა არ არის მხოლოდ რიონის ხეობა და ნამოხვან ჰესი. ნამოხვან ჰესი არის შემადგენელი ნაწილი იმ ჯოჯოხეთური გეგმისა, რომელიც შეიმუშავა ნაციონალურმა მოძრაობამ და ქართულმა ოცნებამ, შეიმუშავეს
Da, es gegma mdgomareobs 100-ze meti 150-amde hesis ashenebashi, mat shoris giganturi hesebis. Anu, rats nishnavs sakartvelos faktiurat qvela mdinaris dagubebasa da ganatvurebas. Ai ჩვენ amis წინააღმდეგ ვიბრძვით კავკასიური სახლი ჩვენს მეგობრებთან ერთად ამ ბატონი დათო ადეიშვილი წინვალე ეკონომისტი მწარე ეკონომისტი ჩვენ 90-იანი წლებიდან ერთად მომდინართ და ერთად ვიბრძვით ამ ბარბაროსული პროექტების წინააღმდეგ ჯერ ხუდონფესი იყო ეხლა იმას მინდა ხაზი გაუსვა რომ ყველა მიცოდეს ამ გეგმის აღსრულების შემთხვევაში საქართველო დაასრულებს არსებობას იმიტომ რომ ჩვენ კრიზისს შეიძლება დიდხანს გაუძლოთ, მაგრამ ეს კრიზისი არ არის, ეს არის კატასტროფა. და ეს კატასტროფა დაწყებულია და ჩვენ ამ კატასტროფის შიგნით ვართ უკვე. აი ამ გეგმის განხორციელება ნიშნავს საქართველოს აღსასრულს. ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ამბობ მე და ამიტომ მათი მნიშვნელობა რიონის ხეობის ძველთა მნიშვნელობა დღეს არის ძალიან დიდი და მოიცავს ფაქტიურად საქართველოს გადარჩენის მნიშვნელობას. ამას თქო ყველას რომ მოვიდეს გვერდზე დაუდგეს და გაერკვეს. Კიდევ ერთ ვისარგებლე შემთხვევით ბარემ რაღამ ლაპარაკობ და როგორ არის ამოქმედებული სახელმწიფო მანქანა უზარმაზარი თანხარის გამოყოფილი კამპანიისთვის როგორც მათ თქვეს, რაც ნიშნავს სიცრუის სამყაროს ჩართვას. Ხალხს ატყუებენ ყველა საშუალებით ამის შესანიშნავი მაგალითი არის ორშაბათს გამოქვეყნებული პალიტრაში ესე იგი ინტერვიუ გაწოდებული ინტერვიუ ამ ენკას დირექტორთან მერა ბლომინადეს თან რომლის ყველა სიტყვა არის ტყუილი ყველა პარაგრაფი არის ტყუილი და საზოგადოების შეცდომაში შეყვანა და დანარჩენს უკვე შეკითხობით ამოვწურავთ და გაჩვენებთ რომ ეს პროექტი რამდენად დამღუპელია ეკონომიკურად, ეკოლოგიურად და სოციალურად. მე ვიდა პირველ რიგში თქვა ის რომ ჩვენ არა ვართ მხოლოდ მოწინააღმდეგეები, აგრძალვების მომხრეები მხოლოდ და ვართ ამ ქვეყნის მდგრადი განვითარების დიდი გულშემატკივრები. ჩვენ გვინდა განვითარება, მაგრამ ეს განვითარება უნდა იყოს სოციალურად, ეკოლოგიურად და ეკონომიკურად გამართლებული. თუ ეს სამი ასპექტი განვითარებისა არ არის ჰარმონიაში, თუ ერთ-ერთი მათგანიც კი არის მიუღებელი, მაშინ ასეთი განვითარება ჩვენ არ გვინდა. მაშინ ასეთი პროექტები ჩვენ არ გვინდა. მეორე ისიც თქვაც მინდა, ეს არის ის რომ საქართველოს შეუძლია კონდეს სწორი ენერგოპოლიტიკის შემთხვევაში სრულად დააკმაყოფილოს თავისი მოთხოვნები ენერგიაზე, შეუძლია იყოს თვითკმარი და მას აქვს ამის ყველანაირი შესაძლებლობები, ყველა სხვადასხვა წყაროს სხვადასხვა წყაროების ჩათვლით. მათ შორის რა თქმა უნდა ჰიდრო რესურსების გამოყენებითაც, მაგრამ არა ისე რომ ჩვენ მაქსიმალურად ვიყოთ დამოკიდებული მხოლოდ ჰიდრო ენერგეტიკაზე და მხოლოდ აი ამ რესურსის ექსპლუატაციით, ასე ვთქვათ, ქვეყანამ ჩავაყენოთ აი ასეთ მდგომარეობაში. Da, mesame konkretulat khudon namokhvanhes rats shekheba es proekti chven sakmaot kargad gvaqs gaanalizebuli da vtulit rom is aris qolad aramdgradi tsamgeb kveqnisatvis zaraliani proekti romelits ar sheizleba rom gakhortsieldes im sakhit ara im sakhit gasakutrebit rogozats ftavozobe და ჩვენ კი ვთვლით, რომ ზოგადად აი ამ ხელა პროექტის ამ რეგიონში განხორციელება არის ყოვლად მიუღებელი. პირველ რიგში იმის გამო, რომ ის არის ზარალიანი თუნდაც ეკონომიკურად. აი ამ სამი საკითხის ირგვლივ ჩვენ შეგვიძლია გავშალოთ და კონკრეტულად ვისაუბროთ. პირველ რიგში ისევ და ისევ გვინდა ჩვენ აქ შეკრებილი, ვინც ვართ ალბატონი ნაირი, ბატონი დავითი, ბატონი ლევანი,
და მეც ყველას მოუწოდოთ მოვიდნენ აქციაზე 23-ში, რომელიც ტარდება რიონის ხეობის მცველების მიერ რესპუბლიკის მოედანზე 2 საათზე, რათა გამოხატოთ ჩვენი სამართლიანი პოზიცია ნამახვან ჰესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ბატონო დავითმა ისაუბრა, რომ ეს როგორც ეკოლოგიური, ისე ეკონომიკური თვალსაზრისით გაუმართლებელია ამ პროექტის განხორციელება და არანაკლებ მნიშვნელოვანია. ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოდის რეგიონებიდან 23-ში თბილისში. რა თქმა უნდა, ამ ადამიანებს ჭირდებათ ღირსეულად დახვედრა. ამიტომ ჩვენმა მეგობრებმა, მწვანეებმა გააკეთეს Facebook-ზე ასეთი გვერდი, თბილისი არის თანადგომა, სადაც ნებისმიერ თბილისელს შეეძლება რომ რეგისტრაცია გაიაროს და რამოდენიმე ადამიანი, რამდენი ადამიანის მიღების შესაძლებლობაც აქვს, რომ მას შესთავაზოს ღამის გასათები და ასე შემდეგ, ხო? მას გაუწიოს მასპინძლობა, რაც არის არანაკლებ მნიშვნელოვანი ვიდრე აქციაზე მოსვლა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოდის რეგიონებიდან. ამის თქმა მინდოდა, დიდი მადლობა, გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მოგიწოდებთ კიდევ ერთხელ, რომ 23-ში 2 საათზე რესპუბლიკის მოედანზე მოგვწამთ. თავდაპირველად მე შეუერთდები მოწოდებას 23-ში 2 საათზე რესპუბლიკის მოედანზე შეკრების შესახებ. ქუთაის მოედანი ამტკიცა რომ ზრუნავს ამ ქვეყანაზე, იბრძვის ამ ქვეყნის მომავლისთვის, ახლა თბილისის ჯერი დადგა და ნახოთ რა შნოს გამოიჩენს დედაქალაქი და როგორ დაუჭერს მხარს ამ სრულიად ჯანსაღ პროტესტს. ეს ერთი. მეორე, ბევრი ითქვა, ბევრი დაიწერა ამ პროექტის უამრავ უარყოფით მახასიათებელთან დაკავშირებით. ამაზე მე აქ ახლა აღარ დავიწყებ საუბარს. ყველა ყველაფერი კარგად იცის, ვისაც გარკვევა უნდა, ის გაიგებს. შესაბამისად, მთელი ამ პროცესებიდან გამომდინარე, ჩვენ კატეგორიულად მოვითხოვთ, რომ გაუქმდეს ნამახვან ჰესის ხელშეკრულება. ეს არის მოღალატეობრივი ხელშეკრულება, ეს არის კაპიტულანტური ხელშეკრულება. ეს ხელშეკრულება არ გვაქვს სახელმწიფო ინტერესებს და ამ ხელშეკრულების ძალაში დატოვება არის დანაშაული საქართველოს დღევანდელი საზოგადოებისა და მომავალი თაობების მიმართაც. ჩვენ ასევე მოვითხოვთ, რომ ყველა ის პირი, ვინც ჩართული იყო ამ ხელშეკრულების გაფორმების პროცესში, გათავისუფლდნენ თანამდებობიდან და ამავდროულად აიღონ პასუხისმგებლობა იმასაც, რომ აი ესეთი ანტისახელმწიფოებრივი ხელშეკრულება გააფორმეს. ამ ხელშეკრულების ერთ-ერთი მთავარი ხელმომწერი, შემოქმედი და დამცველი დღემდე ამ ცუთამდე არის ნათია თურნავა. და ჩვენ ვაყენებთ მისი პასუხისმგებლობის საკითხს. პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხსაც და თუ საჭირო გახდა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხსაც. კიდევ ერთი მოთხოვნა. ჩვენ შევახსენებთ ქართულ ოცნებას, თავის პროგრამას, რომლითაც მოვიდნენ ხელისუფლებაში. ისინი ამბობდნენ, რომ მაღალი სეისმოაქტიურობის გამო ჩვენ ავკრძალავთ საქართველოში გიგანტური ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას. ქართული ოცნება არათუ არ აკრძალა, არამედ დაფარა მთელი საქართველოს რუკა, აი ესეთი გიგანტური ჰიდროელექტროსადგურების პროექტებით და მოატყუა ადამიანები. იმ პროგრამით, რომლითაც მოვიდა ხელისუფლებაში, ეს პროგრამა თავზე გადაგვახია და იქიდან არაფერი არ შეასრულა. და რაც მთავარია, ჩვენ მითხოვთ მორატორიუმის გამოცხადებას ყველა ჰესის მშენებლობაზე, სანამ ამ ქვეყანაში არ შემუშავდება ქვეყნის ეკონომიკური განვითარების სტრატეგია და მისი შესაბამისი სამოქმედო გეგმა. გეგმის მიხედვით გვინდა ჩვენი რესურსების მინიმალური გამოყენება, რაც ელემენტარული არსებობისთვის საჭირო და გეგმის მიხედვით გვინდა ჩვენი ეკონომიკის განვითარება და არა გარკვეული იმისი კომპანიების ენკა იქნებს კლინ ენერჯი თუ ნებისმიერი სხვა ორგანიზაცია მათი ინტერესების შესაბამისად. სახელმწიფო ინტერესების დაცვა შეუძლია მხოლოდ დემოკრატიული წესებით შემუშავებულ ეკონომიკური განვითარების სტრატეგიას. აი ამ მოთხოვნებს ჩვენ დავაყენებთ 23-ში, ამ მოთხოვნებით შეუერთდებით ჩვენ 23-ის დემონსტრაციას და კიდევ ერთხელ მოუწოდებთ მთელ თბილისს და მთელ საქართველოს, რომ გამოვიდნენ ქუჩაში და დაირაზნონ აი ამ საქართველოს, აი ამ ინტერესის დასაცავად. ჩვენ შევიდინებთ უპირველეს ყოვლისა, რომ ყველას მოუწოდო. ყველას, აი ვისაც დღეს კიდევ შესტკივა გული საქართველოსთვის და ვისაც უნდა რომ რაღაცა დაიბრძოლოს და ბიჭი მაინც გადადგას ამ დაუპული ქვეყნის გადარჩენისთვის, ყველას მოუწოდებთ, რომ მოვიდეს 23 მაისის აქციაზე. ეხლა დიდი ეროვნული ენერგიის შეკრება მოხდა. ეს უნდა იქნას გამოყენებული. არ შეიძლება ამის ღალატი, იმიტომ რომ
ადამიანთა ჯგუფმა, აი რეონის ხეობის ხალხმა თავი გადადო, ეს თავგანწირვა. თავი გადადო და 6 თვე ადამიანურ ცხოვრებაზე თქვა, უარი და წინ რა ვიტკიდებ, არავინ არ იცის. ეს ამ სახელმწიფო მათ მიუსაჯა ნელი სიკვდილი. ეს მითქე ნელი ყოველდღიური რეპრესიების სახელის გატეხვა, შეურაცხყოფა, იქ რკინის ჯებირების აღმართვა საკუთარ ადგილას, საკუთარ სამშობლოში აღგზავნა გადაადგილება. კონსტიტუცია გადაგვახია თავზე ქართულმა ოცნებამ. და ამიტომ ყველას მოუწოდებთ, რომ გავიბრძოლოთ უკანასკნელად. Მე ვფიქრობ, რომ და ამას გეუბნებით უცხოელად, იმიტომ რომ ეს ჩემი საკითხია, რომელზედაც ვმუშაობ 90-იანი წლებიდან, ხალხოდოხის წინააღმდეგ და ამ დიდი გიგანტური ნაგებობების წინააღმდეგ, რომ თქვი კიდეც, რომელიც ყოველთვის იყო საქართველოსთვის დამოუკიდებელი და გამონადგურებელი და მხოლოდ ცალკეულ ჯგუფების ინტერესებს, როგორც დღეს არის, ემსახურებოდა. ამიტომ გეუბნებით, კარგად ვიცი ეს საკითხი, უამრავი მასალა მაგათ ახლა მოტანილი, რომ აინტერესებს ვინმეს. აი დიდგორის ომის მნიშვნელობა ხახო. ჩვენ ცხოვრობთ გემზე, რომელიც 2/3 ჩაძირულია უკვე, ცოტაც და ვერაფერს ვეღარ უშველით. ვერაფერს ვეღარ უშველით და აი დღეს ამ ომს ხდება ხოლმე, რომ ყოფნა არ ყოფნის საკითხი. აი ასეთი მნიშვნელობა აქვს დღეს. არაფერი არ დარჩება ჩვენი ულამაზესი სამშობლოსაგან. ეს ხო ამოასეს დედაქალაქი რკინა ბეტონით. აქ ხო აღარ შეიძლება ცხოვრება. პრაქტიკულად ჯანმრთელი ბავშვი არ არის ბადეთა თბილისში. ჰაერი არ არის. საკვები მოწამულია და ყველაფერი. ხო გინდათ ეს ბავშვები მაინც გაიხმაროთ. აი სადაც გაიხმართ, იქაც რკინა ბეტონი დაგხვდებათ. თერგი რომ აღარ არის გაიგოს საერთოდ საქართველომ, რომ იმაში დერივაციულ არშენ კინის მიმიგვაქ თერგის ნაცვლად. ამაზე რეაქცია რატომ არ აქვს, ხო? ასე იქნება ყველა მდინარე და მდინარის გარშე სიცოცხლე არ არსებობს. აქ სახელმწიფოზე კი აღარ არის ლაპარაკი, სიცოცხლეზეა ლაპარაკი. სასიცოცხლო სივრცის აბსოლუტურ განადგურებაზე. და თქვენი მთავარი მოთხოვნა? ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის საერთოდ წეღან ჩამოვაყალიბოთ მორატორიუმი ყველა ჰესზე. სანამ არ შემუშავდება ეკონომიკური განვითარების კონცეფცია. ნორმალური მეცნიერების მიერ, რომლებიც არ არიან მოსკიტული და რომელიც ხელს არ მოგიწე საპატრისის აბეთქებაზე. ასეთი მეცნიერები, ფსევდომეცნიერები ჩვენ არ გვჭირდება. არიან პატიოსანი ეკონომისტები, პატიოსანი ენერგეტიკოსები და კიდევ სხვა ადამიანები. და ამათ უნდა შეიმუშაონ ეკონომიკური განვითარების კონცეფცია და იქ აღმოჩნდება, მე გავწმუნებთ. დაიმახსოვრეთ ეს დღე და ჩემი სიტყვები, რომ სულ არ არის მდინარეების დაგუბება და განადგურება საჭირო იმისათვის, რომ ჩვენ გავითარდეთ. იცით რა, თუ არ აგაქვთ ნანახი, ეგეთ ნახოთ ჩვენი გადაღებული ფილმია ხუდონფესი საქართველოს ბედისწერა. იქ არის YouTube-ზე დებს. იქ არის ჩართული ნამოხვარ ჰესზეც. და თქვენ დაიგებთ იქეთად რაც. ნამოხვარ ჰესის პროექტი დაწუნებული პროექტია საბჭოთა დროს. და მაშინაც მიდიოდა 80-იან წლებში ბრძოლა. იყო ეს ესე იგი ტექნოკრატიული პლანი, რომელსაც ჩიტანალახემ ხმარდებოდა მაშინაც და ის იბრძოდა ამის გასატანად. ამაში ხომ დიდი ფული ტრიალებს ხალხო, უნდა მიზეზი იცოდეთ. ბევრი ფულის გათეთრება ხდებოდა, ბევრი ფული ჩაჯიროა. ამიტომ არის გიგანტური ხესებზე ასეთი ბრძოლა. იქაც იყო და შემდეგ საუკეთესო ენერგეტიკოსებმა ლევან ასათიანის მეთაურებით მიაღწიეს იმას, რომ მეცნიერული ხილეული იქნა ნამოფაქეზის პროექტი, როგორც საერთოდ უარგისი, რადგან გამოიწვევს ეკოლოგიურ კატასტროფას. იქ სადაც აშენდება. და მე ამას დაუმატება ახლა ერთ იმას, რომ თვითონ ოფიციალური დოკუმენტი, რომელიც ჯერ კიდევ სააკაშვილმა გააკეთებინა, საქართველოს ეკოლოგიური ძალიან ხო ერთი წუთი თუ შეიძლება მომესმინეთ, თქვენთვისაც საინტერესო უნდა იყოს. აი ეს არის საქართველოს ეკოლოგიური უსაფრთხოების კონცეფცია. 2010 წელს სახელმწიფო დოკუმენტია, რომელსაც პრემია აქვს მიღებული. სახელმწიფო პრემია აქვს მიღებული, საქართველოს ეროვნული პრემია 2010 წელს. მისი ავტორები არიან კებურია და კვინიკაძე, ცნობილი გლობალური ეკოლოგიის სპეციალისტები.
Catastrofa tare și pasivul s-a cartul se poate gomare. La care e orienta si mețăria. S-a cartul și orienta se mete mețăria, dar ache da nari și da si amitelui. Da țari în sașiși. Aset vitare va și șezile, va gigantori pet ca da da, a ochreba ghide un nevis. Amitom i-o dați un nebuli, să-i s-a dat un panic de sus proiecte, ce vedem să apce o tădăros. Adreu am văzut nefond. Dar îmi e tot cu des argumente bine la ce vreau să zic. Ce e nașter la hidro resurse gata, rugur ala na damul pune dom să plieși cu elapă anam damul pe. Dar didi tui. Dar de aici rând. Adreu tu hidro electro să adu lepsă șenere din alternativă viară cu tehnologie ura dar cu dacă ți îndată damul tare. Trei alternativă gase. Dar tu ce e tui da ახალი generații scară de șecna, am zis gânsul meu la data te va șeru ce îți le vada, să ai tot care să ți ro, uzar mazari este îi cheobă de chabetone vada, dinare de chabetone vada, duira de mocțe vada, așa și unde. Trei spre ce mulți gai. Îi da pe vreun un ce îți gai ce puteți, am dat de esco site, esco are să cartulos energosistem. Ai rog șerpalt, na duerțe, na hapti care ațliani Celebis, gamitarebis, ațliani gegma. Ai kitrot, vestul șeutia, sakartvelos energosistemas, daiertos, hutasi, megawati, danahlebati, energii, arobi, nu am șeut mașini, șeizleba, kart. Ramdeni, ai zis, hutasi, megawati, kari. Hutasi, megawati, kari, ai zis, ai ori miliardi, gamma mușau, guli, kilowat. Romelsa, gamma fani, vergamui mușau, da, zis, rodis, gamma mușau, deba, kari, intensiv, rodis, atolaze, magan. Mașini, rodesat, ყველაზე ძიმე ვითარება ქვეყანაში და იმპორტით როდესაც შემოგვაქვს ჩვენ ელექტროენერგია. Ამიტომ ეს არის დანაშაულებრივი პროექტი. გესმით? იმიტომ რომ არც ეკონომიკური დასაბუთება არსებობს, არც ენერგეტიკული დასაბუთება არსებობს და არც შესაბამისად ეკოლოგიაზე საუბარი არ არის. თქვენ წარმოგიდგენიათ ეს რა არის? ეს აი პოლიტიკოსი სანამ ამ გადაწყვეტილებას მიიღებს და მას შეეძლო უბრალოდ ინტუიციათაც კი წარმოედგინა თუ რას ნიშნავს ეს. ეს ეს წარმოგიდგენიათ რა ხელა ტერიტორია არის. შენებლობის დავლენის ქვეშ ექცევა 1000 ჰექტარი. 1000 ჰექტარი ეს არის აი ლისის ტბა რო წარმოედგინოთ 21 ლისის ტბა 21 ჯერ გამრავლებული ლისის ტბა შუაგულ საქართველოში, რომელიც ყოფს ამდენ საძოვარს, ტყეს, სოფლებს, კულტურულ ნაგებობებს და ასე შემდეგ. აი, ამის დაშვებაც კი არ შეიძლებოდა. და მით უმეტეს მათ არ აქვთ კანონის მოთხოვნა შესრულებული, რომელიც გულისხმობს, რომ გარემოს დაცვითი შეფასების კოდექსის მიათე მუხლის მიხედვით ვალდებული არიან გარემოს დაცვითი შეფასებაში აუცილებლად იყოს შეფასებული მიღებული ზიანისა და შედეგის თანაფარდობა. ანუ ეგრეთ წოდებული ხარჯსარგებლის ანალიზი უნდა გაკეთებულიყო, რომელიც არ არის გაკეთებული. ეს რომ გაკეთებულიყო, ძალიან თვალნათლივ გამოჩნდებოდა ამ პროექტის აბსურდულობა, მაგრამ ეს არ არის გაკეთებული. რა შეეხება ენერგო ეგრეთ წოდებულ ენერგო დამოუკიდებლობას და ასეთ მითებს, ეს საერთოდ ეს არამეცნიერული მსჯელობა არის და ხალხის არ ვიცი თვალებში ნაცრის შეყრა არის. იმიტომ რომ ჩვენი ენერგო დამოუკიდებლობა მხოლოდ ჰიდროელექტროსადგურებით არ იქნება. ჩვენი ენერგეტიკაში ელექტროენერგიას თლიანად მხოლოდ 15% აქვს წილი. დანარჩენი ეს არის ნავთობი, გაზი და სხვა ენერგიები, მათ შორის ხე-ტყეც. ამიტომ ჩვენ მთელი საქართველოს რომ დავაგუბოთ, მაინც ვერ ვიქნებით ენერგოდამოუკიდებლები. რა შეეხება ელექტროენერგიით დამოუკიდებლობას, ელექტროენერგიით უზრუნველყოფას, ჩვენ თუ რამეში ვართ დამოუკიდებელია და თვითუზრუნველყოფილი, სწორედ ამ სფეროში ვართ. 90%-ით ვარ თითქმარი. ანუ ჩვენი წმინდა იმპორტის მხოლოდ წმინდა იმპორტი შეადგენს მხოლოდ 10% მოხმარებული ელექტროენერგიისას. მხოლოდ 10%. Და ჩვენ გვაქვს უამრავი სხვა საშუალებები, აი ბატონმა ბექამ მოგახსენა, რომ დღესვე შეიძლება 460
როგორც თვითონ შეაფასეს 460 მეგავატის ჩარტვა ჩვენს ქსელებში. ისინი ამბობენ, რომ დიდი ჰესები დიდი წყალსაცავები თუ არ იქნა, ისე მათ ვერ ჩავდო, მაგრამ მეორე მხრივ თვითონ ოფიციალურ დოკუმენტებში ამბობენ, რომ 460 მეგავატის ათვისება შეიძლება დღევანდელ დღეს. Da, zogadat mi-da mogasenut, rom, sopliuși, dres, holo, tepsmeti procenti, aris, sclis energie, gamușeguli, electroenergia. Europa și holo, da, ati procenti. Norvegia, smagale, te bilo, mă fac, holo. Sașul, Europa și aris, ati procenti. Sakartveloși, ramdenia, titkami, zotmoci procenti. Ai bolo, monacene, biari, samo, zotmeti procenti. Aserom, es șeșinebebi, da, popiebi, nu știu, ce dau ce bit, electroenergie izgarește, da, energie izgarește, es aris absolut urat, mogonili, da, tuili. Ce șeguzlia, sorry, energeticul, politicii, șem tovași, strulia de tau și supla, dau și ma copilul, dismot, ho nebi, rog, nebi, gba. Ara, ce, n-am afat în data și eu, ca și cu un jurnalist, cu un mediator, am azi, ar fi dispus sau. Namahmantan data și eu, namahman, roașenis, roașenis. Ეს არის უცხოური კომპანია. Ანუ რეალურად მთელი ფული, რომელსაც ჩვენ ელექტროენერგიაში გადავაკეთებთ და გარანტირებული შეწყვეტილი ხელშეკრულებით სახელმწიფო ბიუჯეტიდან გადაიღეთ, ამ ქვეყანას მაინც ტოვებს. გესმით? ენერგო დამოუკიდებლობაზე რო საუბრობთ, რო გითხო მათ, ვინც ენერგო დამოუკიდებლობის არგუმენტით ოპერირებს, ხო? მათ რო გითხოთ, ესე იგი, ეს ნიშნავს, რომ ჩვენთან დარჩება, ესე იგი, იმპორტს აღარ განვახორციელებთ. Და იმპორტს როგორ არ განვახორციელებთ? Რა მნიშვნელობა დავაგუნდოთ? Ჩავაბეტონებთ აქ რიონის ხეობას და თან მთელი ფული, რომელსაც გადავხდით, მაინც ქვეყანას დატოვებს. ანუ იმპორტი მაინც გაგრძელდება. Რა მნიშვნელობა თუ ფული ქვეყანას ტოვებს, ეს იგივე იმპორტია. Ანუ ამაშიც წყვილია, გესმით? Ანუ ენერგო დამოუკიდებლობის ეს მართლა მითი, რომელიც რაღაც ყველგან ძირაჟი ხდება ყველგან ამის. 8-9 წელიწადში მაქსიმუმ. Აი ეს ამ შენებლობის დასრულების შემდეგ ეს კომპანია აინაზღაურებს ყველა დაწეულ დანახარს და 12 წელიწადში აინაზღაურებს. Არა, გააჩნია 7 ცენტად თუ ვიან გარიშებთ, ასე გამოდის 7 ცენტად. Და ამის შემდეგ ჩვენ ამას ელემენტარულად ვაშენებიებთ კრედიტში, მერე ვიხდით ამ ყველაფერს და მერე ჩუქნით. Чугри ჩვენ მიწაც აქვს ფაქტიურად ჩვენ უცხოური კომპანია ფაქტს მიეთ მოგება რა კეთილი ეს არის ეკონომიკურად სრულიად აბსურდული და გაუმართლებელი თუ ჩავთვლით რომ საერთოდ ამ ყველა პროექტი უნდა გახორციელდეს ამ რეგიონში რომელიც ჩვენი აზრით ყოვლად დაუშვებელია აი დაგება ლევანმა თქვა რომ უნდა აი გაუქმდეს ეს შეკრულება უბრალოდ დასვამ კითხავს ალბათ ისვამ ისმება ეს კითხვა რამდენი და რამდენია ეს ზარალი რომელიც ამ ხელშეკრულების გაუქმების შემდეგ შეიძლება სახელმწიფომ გადაიხადოს კომპენსაციისა. Რამდენი შეიძლება საბოლოო ჯამში ეს? Ანუ რა დაგიჭდება? იცით რა არის ეს სუფთა შეიძლება ორი ასპექტია, ერთი პოლიტიკური და მეორე იურიდიული. მე მგონია პირადად მე არ შეიძლება არავარ იურისტი, მაგრამ მგონია რომ ეს არის ისეთი პროექტი, რომლის გასაჩივრების შედეგად შეიძლება აი ამ დიდ ჯარიმებს ჩვენ აუცილებლად. თუ ეს იქნება კვალიფიციურად დაწული, იმიტომ რომ აქ არის ისეთი მომენტები ჩადებული, რომელიც არის აშკარად უსამართლო, აშკარად არ შეესაბამება საერთაშორისო ასეთი პროექტის მოთხოვნებს. Რის გამოც ესე იგი თუ დამტკიცდა რომ აქ იყო ჩადებული რაღაც კერძო ინტერესები, შეიძლება ეს ამ ჯარიმებს ჩვენ აუცილებლად. Მე ერთი რაღაცა ვიკითხე, ნახეთ და პრეცედენტიდან გავამდინე. შეიძლება კავშირი ერთმანეთთან არ ქონდეს ამ ორ მოვლენას წმინდა შინაარსობრივი თვალსაზრისით, მაგრამ სამართლებრივი თვალსაზრისით შეიძლება დავაკავშიროთ. ნახეთ, რუსთავი 2-ის, როდესაც მიმდინარეობდა რუსთავი 2-თან დაკავშირებით დავა სტრასბურგის სასამართლო გააჩერა სასამართლოს გადაწყვეტილება, ქართული სასამართლოს გადაწყვეტილება იმ საფუძვლით, რომ ამ გადაწყვეტილების აღსრულება გამოიწვევდა საზოგადოებრივი, ესე იგი, სიმშვიდის დაბრუნებას, რაც გულისხმობს, ესე იგი, გამოიწვევდა ქვეყანაში არეულობას. გესმით? Და ეს იყო ძირითადად დასაბუთება სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება.
საზოგადოების სიმშვიდე დაიმორჩილა. დამემწმუნეთ, მას ბევრად უფრო ნაკლები იქნებოდა ნებათა ღელვა, ვიდრე ამის განხორციელების შემთხვევაში. ამიტომ ეხლა არ ვიცი არბიტრაჟი, უბრალოდ ეს არის სამართლსაცილოა ზოგადად. Sofrio economica როგორც დღესდღეობით ფუნქციონირებს, იმიტომ რომ სახელმწიფო საკითხი და გადაწყვეტოს ვიღაცა კერძო არბიტრაჟმა სადღაც რომელიღაცა ქვეყანა. ჩვენი სახელმწიფო, ну ეს სრული დანაშაულია გლობალური ეკონომიკის ადამიანების და სახელმწიფოების და ხალხების მიმართ. ამაზე არ არის საუბარი ამ შემთხვევაში. არ ვიცი რითი ხელმძღვანელს, მაგრამ საქმეზე რომ მიდგეს თუ ქართული მხარე დაასაბუთებს, რომ ამან შეიძლება გამოიწვიოს ძალიან ისეთი დიდი ნებათა ღელვა, რომელმაც საზოგადოების სიმშვიდე შეიძლება დააყენოს კითხვის მიზნით ქვეყანაში, მაშინ არ შესაძლებელია. უბრალოდ ეს იურისტების ესეი სამშელოა, მე თვითონ იურისტი არ გახმოვარ და აქედან გამოდი უბრალოდ ესეი ლოგიკურად დავაკავშირე ეს ორი ნორმა. ჩვენ აი ძალიან სწორი პრინციპები წამოვაყენეთ 90-იან წლებში მოძრაობასთან ერთად თუ გახსოვთ. Da, ერთი ეს იყო ცენტრალური პრინციპი, მთავარი დათო, რომ ეკონომიკა ექვემდებარება ეკოლოგიას. ამისი ერთ-ერთი თავგანწირული დამცველი იყო რომან გოცირიძე. Ხო, ესე იგი ისეთი აფორიზმები დატოვა მაშინდელ ისტორიაში, მე წარმოიდგენ და ამ პრინციპის ასე ვთქვათ გასამყარებლად. სპეციალობისაც არის მე მგონი ეგ რესურს ეკოლოგიური რესურსი. ხო, წარმოიდგინეთ და რომან გოცირიძის ცხოვრებას გააგებნეთ თვალი და რა დაემართა მწვანე იდეა საქართველოში. გესმით, როგორ გაყიდეს, როდის რა იყო სასარგებლო მაგით, ესე იგი ამით შემოვიდა პოლიტიკაში, ამით მოხვდა პარლამენტში, ბატონი რომანი შევარდაძის პარლამენტში, მაშინ ეს იყო საჭირო, ამას ამბობდა და რო გადმოინაცვლა ნაციონალურ მოძრაობაში, მაშინ აღარ იყო ეს საჭირო და 150 100 ჰესი გახდა უცბად აქტუალური. აიღეთ ბატონ რომანის პოლიტიკური სახე, როგორც პრინციპების ღალატისა და ესე იგი პრინციპების დეგრადაცია. ამის შემდეგ ჩვენ ახლა იმის თემა მინდოდა რომ აი ეს პრინციპი ისე უნდა აღორძინდეს და ეს უნდა იყოს მთავარი. ეს დაუშვათ და ენკას ხელშეკრულება კარგია, ეს ხელშეკრულება და ეკონომიკურად არა მომგებიანია. დაუშვათ ხო სინამდვილეში არის აბსოლუტურად ძალგებიანი ეკონომიკურად, მაგრამ დაუშვათ მომგებიანია ეკონომიკურად. ფული მოაქვს. ფული მოაქვს. ესე იგი, უნდა გაკეთდეს და უნდა ის იმ ხელა გრანდიოზული ტერიტორია წყლით დაიფაროს სასიცოცხლო სივრცე, რომელსაც ვერასოდეს ვეღარ დაიბრუნებ. ამიტომ საჭიროა თავიდან რევოლუცია აზროვნებაში, რომ ეს აზროვნება გახდეს ბუნებისა და სამყაროს ადეკვატური. კანონის მოითხოვს, აი მე წეღან მაგას გავუსვით. ეს თვითონ დავთავრე და თუ და მე თუ შეიძლება რომ გამიწყდება აზრი. და კიდევ ესე იგი იმის გამო რომ განათლება მოისპო, იმის გამო რომ მეცნიერება მოისპო და აღარ არის ეს ესე იგი მთავარი მეცნიერული და ფილოსოფიური იდეები ვეღარ ჩამოდის ამ საქართველოში და ვეღარ აღწევს ჩვენამდე. აი ძალიან საერთო არის ფილოსოფიის ინსტიტუტი არსებობს, ხო? აღარც რაღაცა ის მეცნიერული ორგანიზაციები ორგანიზაციები და მაშინ სადამე ეს პროგრესული იდეები ვეღარ მოდის ჩვენამდე, რის გამოც თავისთავად ქრის ხანის წარმომადგენლები ტექნოკრატები ჩვენი, როგორც გახლავთ ისინი, ვინც ახლა აშენებენ ამ ჰესთენ ჩვენი ხელისუფლება და წინაფრთხილება, ეს არის ქრის ხანა. აზროვნების თვალსაზრისით და ეკონომიკურ თვალსაზრისით, ხო? ხალხს ადვილად აკმოვებენ და თვითონაც არაფერს თავში აღარ იღებენ. გესმით? ანუ ეს აღმოცენებულია ეს პრობლემა აბსოლუტური უცოდინამობისა და ჩამორჩენის ნიადაგზე. თორე განან თავი აზრი დღეს რა არის? აი წაიკითხეთ ისეთი დიდი ინტელექტუალის და ყველას მიერ აღიარებულის, როგორც გახლავთ ნოამ ჰომსკის ნებისმიერი ინტერვიუ აი YouTube-ზე ნახე. YouTube-ზე რომ სამყარო გამალებული ტემპით მისწრაფის აღსასრულისკენ, უფსკროლისაკენ მისწრაფის, ან ისეთი კატასტროფისკენ, რომელიც სიცოცხლე აღარ ჩანს. ეს არის პირველ რიგში ეკოლოგიური კატასტროფა. მეორე ბირთვული ომი. თუ იმას შეიძლება კიდე არ ცდები და არ გამოიყენო და
ამოხდეს ეგ ამბავი ეკოლოგიური კატასტროფას ცინგულ აღარაფერი აღარ მოდგას. აი ეს განგაშის ზარი ისმის მთელი ევროპის, ამერიკის, მთელი მსოფლიოს ინტელექტუალურ და სულიერ სივრცეში. რომ თუ გრადუს ნახევრით კიდე მოიმატა ტემპერატურა ამ გლობალური დათბობის, აი 2 გრადუსის ბედისწერას ეძახიან მაგას. მოიმატებს ეს სიცოცხლე მთავრდება. 50 და 60 გრადუს გაუძლებს აქ დედამიწა და 50 გრადუსს აღწევდება ყველგან აგერ ინდუჯი ხო გაიხოცა რამდენი ხალხი იხოცება ხოლმე სიცხისაგან, ხო? ხო და რას მაგობენ? ასეთ ვითარებაში, როდესაც და ეს აზრი ძალიან საინტერესოა, რომ იწყება მე-18 საუკუნიდან, აი ფილოსოფოსი შელინგი, ეს ძალიან დიდი ფილოსოფოსი არის ეგელის ტოლა და ფიქრს აკრიტიკებდა, რატომ იცი? ისო ბუნებას განიხილავს როგორც საშუალებასო. აი საიდან იწყება ამ აზრის წინ წამოწევა, რომ არ შეიძლება ბუნების უგულვებელ ყოფა და ხელყოფა. მისი დაკრინება, მისი მნიშვნელობის თორე მოიტას კატასტროფას და მე როგორ მოგახსენება ეს ტექნოლოგია და ტექნიკურმა ცივილიზაცია წარმოშვა ეს მენტალიტეტი და ეს ამ ტიპის ადამიანი, ასეთი ფსიქოტიპი, რომელმაც აღარ იცის ბუნება რა ნიშნავს. კაცო, ნათია თურნავა აიღეთ მაგის ნიმუშად, აიღეთ ღარიბაშვილი და დავითაშვილი კიდევ ყველაზე უარესია, რატომ მას ესმის, პროფესიონალია. მან იცის რა შემდგომარეობს კალეკოლოგიური საფრთხეები, ზისით გატრუნული და ყველაფერზე ხელსაწევს. ნათია თურნავა უბრალოდ უმანკო გონება, კით არაფერი არ ხდება, გესმი? ესე იგი სერიოზული იდეები და აზრები. ხო და მართლა არის ის იმ ადამიანმა, აი ამ ეს არის სრული ინტელექტუალური უბიწოლეთი. ხო და ესე იგი მე იმას გეუბნები და მინდა რომ ეს ახალგაზრდა განიცოდნენ და ეს აზრი იყოს გაბატონებული მივექანებით ეკოლოგიური კატასტროფისკენ და ბუნების კიდევ ურვა აფეთქება, წყალსუჭირდება, სასიცოცხლო სივრცის მოწყობა სრულიად გამორიცხულია. აი სულ ითავითვე პრინციპულად უნდა გამორიცხულ. ამის საჭიროებაც არ არის. ამის საჭიროებაც არ არსებობს ეკონომიკურად. არ არსებობს არანაირად და რაღაცის ფოვამ სასიცოცხლო სივრცეს, ხო? და კიდევ ერთი და ის კითხო რატომ აი და ესე იგი სულ ვიმოწმებდით ამას მე-19 საუკუნის ესე იგი შუა პერიოდში უკვე ჩამოყალიბდა აზრი ინგლისელები, ევროპელები, ამერიკელი ინტელექტუალების მიერ რომ მას როგორ მოიქცეთ ბუნების ექსპლუატაციის გარეშე ცივილიზაცია არ არსებობს და მარტივი ფორმულა იქნა გამოძებნილი ატარა ლამაზია. ანუ ცირეს ჩარევა არის ასე. Small is beautiful. დასაჩვევია ცირეს ჩარევა და არა გრანდიოზული, იმიტომ რომ გიგანტური ჩარევის შემთხვევაში წარმოუდგენელად ირღვა ეკოლოგიური ბალანსი მთელს იმ სივრცეში და იმ ბუნებაში. და ეს უნდა ავიღოთ პრინციპად და ვთქვათ, დიდი არ შეიძლება, ასე იგი მაგრამ თუ გაითვალისწინებთ, უკვე რამდენი წყალსაცავია საქართველოში, 44 წყალსაცავია და კიდე რამდენი წყალსაცავია? 44 წყალსაცავია. რამდენი ჰესი უკვე აშენებულია? გიგანტური ჰესი აშენებულია საქართველოს, ხო? მაშინ გამოვა რომ მცირე ჰესიც უკვე დიდია თუ კი საერთო მოცემულობას მიუმატებს. და ირკვევა რომ არ გჭირდება, რაც მთავარია, დინარეების განათლება. აი როგორ უნდა შეესთავაზო შენს ხალხს ეს ლოგიკა, რამდენად დაბალი აზრის უნდა იყოს შენ საზოგადოებაზე და შენი გონებრივი მონაცემები რამდენად დაბალი უნდა იყოს, რომ უთხრა რომ იცი რა, იმისათვის რომ 3 მილიონიანი ქვეყანა გადარჩეს, მთელი სასიცოცხლო სიმცირე უნდა მოუსმოთ და ყველა დინარე უნდა დაბალოთ. გესმით? ეს სიგიჟე სანამდე გინდის? აი ასეთ შიზოფრენიულ იდეებს გაწმიან და ესეც ფილოსოფიურად გაანალიზებულია მე-20 საუკუნეში, რომ ნორმალურ ადამიანს, წესიერ ადამიანს საქმე ექნება შიზოფრენიულ იდეებთან. იმასთან ბრძოლა მოუწევს. აი ეს არის ტიპიური შიზოფრენიული იდეა 150 და 120 ჰესის საშუალო. ანუ ყველა მდინარის დაბუნება. ეს ერთი მხარეა, გალოდოტოვანაი და ეს ინტელექტუალური კუთხით დანახული, რასაც თქვენ ამბობთ. მაგრამ მეორე მხარე აქვს ამას. ანუ იცის,
როეს არ ვარდა, მაგრამ მაინც აკეთებ. დავითაშო. რა აკეთებ? იმიტომ რომ აქ არის დიდი ინტერესი. ხო. დიდი პირადული ან ჯგუფური ინტერესი, რომელიც სხვაგზით არ მიიღწევა. ასე ეფექტურად, ასე ერთბაშად, ასეთი მასშტაბით. აი რა. ასე მარტივად. ხო. ამაშია საქმე, თორემ არსებობს სხვაგზა. ეხლა აი ამასთან გამოვნახე გერმანიის ელექტროენერგია რა წყაროებით გამოიმუშავება. ის არის დივერსიფიცირებული, ანუ სხვადასხვა წყარო აქვს. დაწყებული ქვანახშირიდან დამთავრებული ქარი, მზე, რომელიც მზარდიდა მზარდად ესე იგი იკავებს ამ წყაროს პოზიციას. წლის ენერგია მხოლოდ 3%-ია გერმანიაში. როგორც მოგახსენეთ, ევროპაში მხოლოდ 10%. დანარჩენი ხო სხვა წყაროებიდან მიიღება. ჩვენთან ეს არის თითქმის 80%. და აქედან გამომდინარე, ამ პოლიტიკით გამომდინარე, რასაც მე უწოდე ტოტალური დაჰესვის პოლიტიკა საქართველოსი, არის აი ესეთი სავალალო მდგომარეობა და ასეთი ნუ კატასტროფა. ერთი კიდე რამიდა რომ გავიხსენოთ ერთად ხალხო, აი ესე იგი ელემენტარული ცოდნა რომ აღარ არის ეკოლოგიური ამ ქვეყანაში. ესე იგი რას ნიშნავს წყალსაცავი? თვითონ წყალსაცავი რას წარმოადგენს? და არც ესე იგი თუ დიდი ხნის წინ უფრო მეცნიერებამ დაადგინა რომ ასეთი გიგანტური წყლის მასა დაგროვებული ერთად ხო? გამოყოფს მომწამლე ძალიან ძლიერ მომწამლე ნივთიერებას მეთანს, რომელიც აიქვევა ამ წყალსაცავებიდან ატმოსფეროში, ჰაერში და დიდი რადიუსით გავრცელდება. იმიტომ რომ წყლის კვები, იმიტომ რომ აი ამ წყალსაცავის ფსკერზე იხრწნება ჩაძირული ხეტყე. და ეს ხეტყე რო არის მოფენილი ეს ფსკერი, ეს იქნება ემურჰესი, ჟინვალჰესი, სულერტია და ის წარმოიდგინეთ ის 24 წყალსაცავი, რომელიც საქართველოში უკვე არსებობს. გამოყოფს ამ მეთანს და ძლიერ მომწამლე ნივთიერებას. ის არამარტო ჰაერში გაიქვევა და ამისა გაითხოვცნება, არამედ იმ მილებს მიყვება და ტურბინებს, საიდანაც ის წყალი მოდის ამ წყალსაცავიდან და გამოიყენება მთელ რიგ სფეროებში. ანუ ის წყალი უკვე მოწამლულია. გესმით თქვენ, მაშინ როდესაც ბუნებრივად მდინარე არის გამწმენდი ჰაერის. ის შთანთქავს, დედამიწის მდინარეები შთანთქავენ მილიონობით ტონა ნახშირორჟანგს და გამოყოფენ ჟანგბადს. აი მდინარის პირველი ფუნქცია ის არის, რომ ის უზრუნველყოფს სუფთა ჰაერს. და როდესაც აგუბე ხდება საწამლავი, გესმით, ესე იგი გამოაფქვევს აი ამ მომწამლე ნივთიერებას, რომლის სკერზე წყალსაცავი ჩაძირულია, აი ეს ხეტყე, ანუ რაც ხდება ყველა წყალსაცავის დროს თითქმის. და მე ესე იგი გარდა იმის, ხო, აი ამას გეუბნებოდით, რომ ესე იგი და ამიტომ აი ამ მომწამლებელი ბუნების გამო აი სწორედ ეს წელია. ეს ელექტროსადგურები, ჰიდროელექტროსადგურები არ წარმოადგენენ თბოსადგურების და ქვანახშირზე მომუშავე სხვა ენერგიის გამომუშავებელი სადგურების არანაირ სასიკეთო ალტერნატივას. იმიტომ რომ ზუსტად ისევე წამლავენ ატმოსფეროს, როგორც შეიძლება იმანთან ახლოს. გესმით? ოღონდ იქ უფრო ფილტრაციის მეტი საშუალება არსებობს, ვიდრე აქ წყალსაცავს ხომ ვერ გადააფარებ, ვერაფერს, როგორ უნდა დაიცვა. და იქ არსებობს ტექნიკური გაუმჯობესების შედეგად ფილტრაციის მაღალი ხარისხი. აი ხა წარმოიდგინეთ, რის წინაშე ვდგავართ ჩვენ, ხო, წმინდა ეკოლოგიური თვალსაზრისით, აი რამდენი რამ ეხება ჩვენს ატმოსფეროში და რატომ ხალხი ასე დაავადებული. ხო, უნდა გამოვიწიოთ როდესმე, რატო არის საქართველოს მოსახლეობა ესოდენ დაავადებული. აი ამ პირველ რიგში ეკოლოგია ბუნების და საკვები, რაც ისევ ეკოლოგიის სფეროა. ხოთაშორის საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ჩამორჩენილი ქვეყანა არის საკვების უნებლობის თვალსაზრისით. იმიტომ რომ მთელი ჩვენი ნაწარმოები პროდუქტი არის მოწამლული ძირითადად აი მავნე სასუქებით, უზომოდ შეტანილი სასუქებით და მათ შორის კიდე დაბინძურებითაც. ამიტომ საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე
ჩამორჩენილი ქვეყანა სასურსათის უმნებლობის და სოფლის მეურნეობის პროდუქტების თვალსაზრისით. ეგ ცნობილია და კიდევ ერთი რამე აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, აი დიდი წყალსაცავები, სადაც ხდება უზარმაზარი მას დაორთქლება, ხო წყლის, არის პირველი მიზეზი ხო მტენიანობის სიჭარბისა, იმატებს ქვეყანაში. Da, 90-a წლებში როცა მე ამ პრობლემაზე მუშაობდი და ხო დონესის წინააღმდეგ როდესაც ვიბრძოდით, ხო? მაშინ ჩავიწერე მესტიერი ცნობილი ექიმის ლუბა ნიჟარაძის დაკვირვებები სვანეთის მოსახლეობაზე. ის აწარმოებდა ამ დაკვირვებებს ენგურჰესის აშენების შემდეგ. Da, როგორ მოიმართა სახსრების ძალსახსართა დაავადებებმა და რომატიუმმა დაავადებებმა სვანეთში და ისედაც თვალითაც უკვე საგრძნობი გახდა, რომ მარილი როსოლდება და შაქარი როსოლდება და გარეცხილი ტანსაცმელი არ აღშევება, ხო? ესე იგი ნესტი არის, ტენი არის ძალიან მომატებული მთელს ქვეყანაზე და დღეს საქართველოში თქვენ უკვე გაგიჭირდებათ ისეთი მშრალი ყავის სადაც მშრალი ყავაა. აი სწორედ ამ გიგანტურმა წყალსაცავებმა და ამდენი წყლის დაბრუნებამ გამოიწვია ეს კიდე მეორე უბედურება, ძვალსაცავთა დაავადება, რომელიც აი სკრუპულოზურად ჰქონდა აღნუსხული იმ ექიმს, რესპუბლიკის დამსახურებული ექიმი იყო ძალიან განათლებული ქალი გამოჩენილი მდგომარეობაში. კაშხლების საწინააღმდეგო მოძრაობა არსებობს, ძალიან ძლიერი, რომელიც ეხლა არის ორიენტირებული არსებული კაშხლების დეკონსტრუქციაზე. და აქვს უკვე 1000-ზე მეტი კაშხალია, ესე იგი დემონტაჟირებული ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის მდინარეთა განთავისუფლების ეგიდით წარმოებული ძალიან სერიოზული მოძრაობა, იმიტომ რომ ეს არის უკვე წარსული ეპოქა, რომელიც როცა აუცილებლობა იყო ასეთი კაშხლების ხელმძღვანელობისა ელექტროენერგიის მისაღებად. Ну შეიძლება ზოგ ადგილებში, რა თქმა უნდა, კაშხლები გააკეთო იმისათვის, რომ ირიგაციის მიზნები და სხვა მიზნები წააქვს ამ კაშხლებს, მაგრამ არა ელექტროენერგიისათვის. ამისათვის ამხელა ტერიტორიებს აღარავინ აღარ ტბორავს. ეს არის უკვე წარსული ეპოქა და ისტორიას ჩაბარდება მალე. ჩვენ ახლა ამას გამალებით ესე ინტენსიურად ვცდილობთ, რომ რო დავამთავროთ მეგობრებო და დიდხანს აღარ გაგრძელდეს, ერთ აქცენტს დავსვამ და ამით თქვათ მოუჩეთ აი დღევანდელ მუშაობას და დიდი მადლობა რომ მოხვედით და თქვენც მოუსმინეთ ჟურნალისტების გარდა ყველაფერს. ეს უკავშირდება თვითონ დამოკიდებულებას ჩვენი ქვეყნის მიმართ, ხო? აი ყველაზე მარტივად რომ თქვათ, აი რაც ნიშნავს ეს კოლონიალიზმი და იმპერიალიზმი. ეს ნიშნავს იმას, რომ შენ ზოგიერთ ქვეყანას მიიჩნევ მეორე ხარისხოვან ქვეყანად. მიიჩნევ, რომ რასაც შენ ქვეყანაში ვერ გააკეთებ, შენ ხალხს ვერ გაუკეთებ, შენს ეკონომიკას ვერ გაუკეთებ, შეგიძლია გაუკეთოს სხვას, იმიტომ რომ ის მეორე ხარისხოვანია, ჩამორჩენილია, ხო? აი ახლა კლინ ენერგიის მაგალითი. კლინ ენერგი მაშენა 2017 წელს ნორვეგიულმა კომპანიამ შუახეფეს, რომელიც არის დღემდე ამორტიზებული, რამდენჯერმე მოხდა იქ გვირაბის ჩამონგრევა, დღემდე კაშხალს წყალი გადის და წარმოიდგინეთ, შუახევის მშენებელ კომპანიას კლინ ენერჯის საქართველოს ხელისუფლება მალევე მისცა შესაძლებლობა, რომ აშენოს ნამახვან ეს. ეხლა კი 10% დარჩა მარტო წილი, მაგრამ თავიდან როდესაც ნამახვან ეს პროექტი გაწოცხდა, ნამახვან ეს უნდა აეშენებინა ისევ იმ კლინ ენერჯის, რომელმაც შუახევესი ვერ აშენა. და მე მაშინ მკითხე ნორვეგიის ელჩს, მივწერე და ეხლა სხვათაშორის თარგმნია ნორვეგიულად, იქ გამოქვეყნდება ეს ჩემი შეკითხვები, როგორც მოწერა ერთმა ჟურნალისტმა, რომ აი თქვენს ქვეყანაში იგივეს გააკეთებდით? თქვენს ქვეყანაში კომპანიამ, რომელმაც პატარა ჰესი ვერ აშენა, ამორტიზებული, დანგრეული ჰესი მიიღეთ მისი მუშაობის შედეგად, ესეთ კომპანიას მისცემდით უფლებას, რომ მერე მასვე აეშენებინა გიგანტური ფესი? რა თქმა უნდა, არ მისცემდნენ. ესეთ კომპანიას დააჯარიმებდნენ, გააძევებდნენ აი ამ ბაზრიდან, აღარ მისცემდნენ ოპერირების საშუალებას. მაგრამ დღეს საქართველოში ეს ნორვეგიის ელჩი
იცავს ამ კომპანიის ინტერესებს. წამშეუხელ და ამბობს, რომ ეს არის რეგიონული ინვესტიცია და მას მხარი უნდა დაუჭიროთ და ასევე რა ქვია, უნდა შეუწყოთ ხელი, რომ იმუშაოს საქართველოში. იგივე ენკას არ ქონია ესეთი კატასტროფები თქვა საქართველოში. მაგრამ დააკვირდით თურქეთის ელჩს. როგორ მოქმედებს? როგორი ტონალობით ესაუბრება ხალხს? როგორც სვამს აქცენტს თქვა ჯვარზე, რა უფლება გაქვს თქვენ, რომ ეს ჯვარი რომ აღმართეთ, ეს არის რაღაც ექსტრემიზმის მოხატულება და ასე შემდეგ. როგორც ცდილობს ყველასთან კომუნიკაციის დამყარებას, როგორც კი ენკას წინააღმდეგ რაღაცა სიტყვა ამას ჩამოგაცვლებს თურქოფობიად და არ გაძლევს უფლებას, რომ ენკა გააკრიტიკო. მის წინააღმდეგ ხმა ამოიღო. იმდენად ერევა, ხო, კერძო კომპანიის, იმდენად ერევა ელჩი ქვეყნიში და ინტერესებში და იმდენად იცავს თავისი კერძო კომპანიის ინტერესებს, რომ შენ არ გიტოვებს, თქვა, ალტერნატიული აზრის ჩამოყალიბების უფლებას. აი ამ პროცესს, ნამოხვანესის პროცესს, აი ესეც ახასიათებს, რომ ცდილობენ, რომ ადგილობრივ მოსახლეობას ხმა არ მოაღებინა, თავიდან მოლოდო მოგვახვიან თავიანთი სტანდარტები, თან ის სტანდარტები, რომელთაც თავიანთ სამშობლოში არასოდეს არ განახორციელებს. ჭიათურაში ახლა ჩვენთვის აკეთებენ. ჭიათურა და ბორჯომზე და იმასე თუ წავედი ბანანის ჭიათურაში ყველა ეს ტრანსნაციონალური კორპორაციები ასე იქცევათ მაგათ თავშობულობას აღვირი არ აქვს თუ არ შეეწინააღმდეგება აი ეს მოსახლეობა თუ არ გაათვითნობიერებს თუ რა შეიძლება ამ ყველაფერს მოყვეს და აი აფთვალგაზრისითაც ეს მოძრაობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ხარდასაჭერი Оплет 23-ში 2 საათზე პრესკრიპციის ყოლია.